შიდა ქართლის თავადაზნაურთა საკრებულო საპატიო წინამძღოლი მოქალაქეებს ქცევის კურსების გავლას თავაზობს. ნუგზარ მაჭავარიანი თვლის, რომ ამ მხრივ არსებული ვითარება საგანგაშოა დამსა და სათანადო უნარჩვევების გამომუშავებაში მსურველებს დაეხმაროს. მაჭავარიანმა კამპანია სოციალური ქსელის საშუალებით დაიწყო და მსურველიც უკვე ბევრი გამოუჩნდა. თამარ ადვაძე მუშაობდა თემაზე. 1000-ად კაცი დაფასდა, 10000-ად ზრდილობა უხომასია. Ხო და ახლა თუ უნდა რომ 10000-ად დაფასდეს, ზრდილობაც უნდა იცოდეს, ხო? ნუგზარ მაჭავარიანი მიიჩნევს, რომ ადამიანი უნდა იყოს განათლებული და ზრდილობიანი იმისთვის, რომ მას ყველამ პატივი სცეს. როგორც შიდა ქართლის თავადაზნაურთა საკრებულოს საპატიო წინამძღოლი ამბობს, დღეს ასეთი მოქალაქეები საკმაოდ მცირე რაოდენობით არიან, რაც პირველ რიგში არასწორად აღზრდის ბრალია. ვერ ვკითხო, სკოლაშიც უნდა ისწავლებოდეს, გარკვეულად ფაკულტატიურად არავაც, ნუ რამდენიმე საათი მაინც, რომ ელემენტარული წესები იცოდეს. იცოდეს ახალგაზრდა, დიდად ძველგაზრდა, რომ ქუჩაში რომ მიდის, თქვათ, ზესუმზირას არ უნდა აფურთხებდეს. ეს უძლებობა არასაკვირველია და აღარ ლაპარაკობ იმაზე, რომ ნაყის შეჭამს თუ სიგარეტს მოწევს, არ უნდა დაყაროს აქეთ. სამწუხაროა, როდესაც თქვათ, იგივე ქუჩაში მიდიხარ და ხედავ, რომ ადამიანი ახალგაზრდა არ არის აღზრდილი. Შიდა ქართლის თავადაზნაურთა საკრებულოს საპატიო წინამძღოლმა ცოტა ხნის წინ ქცევის წესების კურსები დაარსა და მის გავლას რიგით მოქალაქეებთან ერთად საჯარო მოხელეებსაც თავაზობს. საჯარო მოხელეები არიან იგივე ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლები, ხო? ძირითადად მასა მაინც მე მინახე ტელევიზორში თქვათ, რომ ჩვენი მაღალი თანამდებობის პირები სადღაც საზოგადოებით ვიღაც და ორივე ჯიბეშხელები უწყვიათ ისე ლაპარაკებიან, ნუ ეს მაჭავარიანის მოსაზრებას იზიარებს საკრებულოს წევრების ერთი ნაწილი. ნაწილი კი თვლის, რომ მსგავსი კურსების გავლა დაგვიანებულია. აგერი კონკანი რო გავაკეთეთ, მოვიდეთ 17 წლის 15-16 წლის გოგო და ბიჭი იყო და დაეჯაჯგუ რამას მოსატეხად. ხო გაკეთდა რა, ხო რაღაც არის. აი დაუძახე და გაიხსნე მე. არაფერი რა ხო თავს ხوار გაუტეხავდი, მაგრამ მეტყოდი შენ რატო რისთვის? აი რა გინდა? ხვალ ხო უნდა მოხვიდეს, შენ ხო უნდა დალივი აქეთან წყალია რა. განათლებაც მივიღეთ ესეც, აგერ დაღამეს ინტერნეტთან იქ სადანახეს ესეთი რა. ზუსტად ამაზე მაქვს ხოლმე ხშირად საუბარი, რომ ქცევის წესები ქართველებს აქვს ძალიან დაბალი დონის. ეს შეეხება უბრალო მოქალაქესაც, ეს შეეხება ჩინოვნიკსაც და ეს შეეხება ყველა საქართველოს მოსახლეობას. მე ვფიქრობ, რომ ქცევის წესები ადამიანმა უნდა ისწავლოს ოჯახში 5 წლამდე მაინც და იმის შემდეგ დახვეწოს თავის მოქმედებები, თორემ შესწავლა ხა ტრენინგები ჩაატარო ქცევის წესებთან დაკავშირებით, ეს მე ცოტა უხერხულად მეჩვენება. საკრებულოს წევრების მსგავსად საკითხს არაერთგვაროვნად დაფასებენ ჩვენს მიერ გამოკითხული მოქალაქეებიც. ახალი თაობა არის უზრდელი, ასე ვთქვათ, არ აქვს კულტურა და როგორც მე მგონია რომ ჭირდებათ, ჩემი აზრი ესა. საზოგადოება ზრდილობა არ აკლია. Ну, ზრდილობა ჩვენ პარლამენტში მთავრობის წევრები ვინც არიან, იმათ უფრო უნდათ ზრდილობის სწავლება. საქართველოს საერთოდ განათლების მხრივ ძალიან დაბალი დონეა. ამასთან ერთად მე პირადად ბევრ ასეთ ადამიანს ვიცნობ, ვისაც სჭირდებათ, ანუ ჩემზე ყველა ადამიანმა უნდა გაიაროს, ვისაც კარგი ეთიკის ამ წესებს იცავს და ვინც არა. ელემენტარულ საჭიროა, რომ თუნდაც ქუჩაში ქცევი წესები ვიწოდე, მაგალითად ყველაზე მარტივ დავასახელებ, ქუჩაში რომ ნაგვის დაყრა შეიძლება. ნუ მე მივხედოთ, საღორეში ვცხოვრობთ. სჭირდება საზოგადოებაში ქცევის წესები სწავლება. ბევრი საკითხია ამასთან დაკავშირებით და კარგი იქნება თუ გაივლიან აღნიშნულ კურსებს. ნუგზარ მაჭავარიანი ჩაცმის სტილზეც ამახვილებს ყურადღებას. დასაცმელშიც გამოიხატება, რასაკვირველია, დასაცმელი უნდა იყოს სადა, სუფთა და სადა და არა ბწყვიალა. გამიგეთ? არ უნდა იყოს ყურადღების მიმქცევი და ესეთი გამომწვევი. ყოველდღიურობაში ვიძახი, თორე იქ როდესაც რაღაც მეჯლისზე ღონისძიებაზე სიმიტი ხარ, იქ უნდა ბრილიანტებიც დაიკიდო და რაღაც, ეს სხვა საკითხი. ახალი კაბა, ახალი ფუფი, ვის არ უხარებს ბის? ლამაზად ჩაცმა შვენი სუყვარას, ვისაც სილაღე სურს.
ქცევის წესების კურსების შესახებ მაჭავარიანმა საზოგადოებას თავდაპირველად სოციალური ქსელის საშუალებით ამცნო. მსურველებმაც არ დააყოვნეს და ისინი შესაბამისი უნარჩვევების გამომუშავებას უკვე შეუდგნენ. მათ კი ვინც ერთი შეხედვით უჩვეულო კურსებით დაინტერესდება, თავადაზნაურთა საკრებულოს საპატიო წინამძღოლი გორში, სამეფო ქუჩის 48 ნომერში ელის.